ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. რადიო იმედზე. ზაზა ჭითანავასთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. განვაგრძობთ რადიო იმედის დილის არხის ფორმატში მუშაობას. 11 საათი 21 წუთი გახლავთ და ჩვენ სტუმართან ერთად ჩვენ ახლა ვისაუბრებთ გულის თანდაყოლილ მანკზე, მის თავისებურებაზე და მის მკურნალობის შესაძლებლობებზე, მეთოდებზე. ამ თემას ასაუბროთ რადიო იმედის სტუდიაში. ჩვენ მას მიზლობთ ჯოენის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის გულის თანდაყოლილი მანკების და ბავშვთა გულის პათოლოგიების ქირურგიული სამსახურის ხელმძღვანელს, ბავშვთა კარდიოქირურგს, ბატონ თენგიზ შირიაევს. დილმშვიდობისა მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ ბრძანებისთვის. ბატონ თენგიზ, ჩვენ მოვისმენთ თქვენგან თუ რა თანამედროვე საშუალებები არსებობს გულის თანდაყოლილი მანკისგან განკურნების და ზოგადად რა არის ეს. ალბათ თავდაპირველად უნდა აგვიხსნათ, რას მოიცავს, რას გულისხმობს და რითი განსხვავდება გულის თანდაყოლილი მანკი, იმიტომ რომ ალბათ სადღაც თუ არ ვწდები 20 წლის წინ პირობითად ფრაზა გულის თანდაყოლილი მანკი აქვს ბავშვს, ეს ერთგვარი ვერდიქტი იყო, რომ დიდად ვერ ეშველება და ამხრივ რა რეალობა გვაქვს. უპირველეს ყოვლისა, გულის თანდაყოლილი მანკს აგიხსნით, აუხსნით ხელმსმენელს, რას მოიცავს. ესაა გულის განვითარების ანომალია, ანუ გული არასწორად ჩამოყალიბდა მუცლადყოფნის პერიოდში. ეს შეიძლება იყოს გულის სტრუქტურების ანომალური ჩამოყალიბება, ზგიდეების, სარქლების თუ გულთან ახლო მდებარე სისხლძარღვების არასწორი ჩამოყალიბება. და გულის თანდაყოლილი მანკი, ეს არის ყველაზე ხშირი ანომალია თანდაყოლილ ანომალიებს შორის. რა თქმა უნდა, ეს ფრაზა ყოველთვის საშიში იყო მშობლისთვის თუ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ეს ნიშნავდა ძალიან ცუდ პერსპექტივას ბავშვისთვის და მათი შვილისთვის. თუმცა დაახლოებით ბოლო 50 წელიწადია, რაც დრამატულად გაუმჯობესდა აქ სიტუაცია. ძალიან დიდი ცოდნა და გამოცდილება დაგროვდა ზოგადად ამ ხრიმ სოფლიოში. ტექნოლოგიები განვითარდა არანორმალური სისწრაფით და დღესდღეობით 21 საუკუნეში ეს უბრალოდ არის ბანალური სიტუაცია, რომელსაც ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ უმკურნალოთ და ესეთი ბავშვები მთელი ცხოვრება იყვნენ ჯამთელები გულის ხრივ, რა თქმა უნდა. Ну, акт аყოფა არის აუცილებელი, იმიტომ რომ არსებობს გულის თანდაყოლილი მანკები, რომლებსაც ჩვენ მარტივად ერთი ან ორი ოპერაციით მოვარჩენთ და მათ პროფესიულ სპორტის შეზღუდვაც კი აღარ აქვთ დღესდღეობით, თუმცა მცირე ნაწილი არის მანკებისა, როდესაც მათ მეტი ოპერაციები ჭირდებათ და თქვათ ჩვენ თხოვთ მშობლებს, რომ ესეთი ბავშვები ტრავმული თუ მაღალი დატვირთვის ფიზიკურად ნაკლებად დაიჭირთონ, ხო? ნაკლებად არა, უბრალოდ პროფესიული სპორტით არ დაიჭირთონ. თუმცა თანატოლებთან თამაშებისა თუ ჩვეულებრივ სამოყვარულო სპორტის ხრი არანაირი შეზღუდვა არ აქვს. ანუ აქ ძირითადი სხვაობა არის, რომ პროფესიული არ იყოს ფიზიკური დატვირთვა და არა ჩვეულებრივად სამოყვარულო დონეზე, ხო? დიახ. აი, ეს არის ამ საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა მეცნიერებისთვის. აი, ეს მონაპოვარი მედიცინამ როგორ მიიღო? ეს არის ტექნოლოგიების განვითარების ხარჯზე თუ ზოგადად ეს არის ორივე ინფორმაციების? ეს არის ძირითადად, რა თქმა უნდა, გეთახმები, ტექნოლოგიების განვითარების ხარჯზე და ეს არის იმ პიონერების დიდი, ვთქვათ, მეცნიერების თავიდან დაგროვებული ცოდნის ხარჯზე, შემდგომ ეს ცოდნა გადავიდა უკვე გამოცდილებაში და დღესდღეობით ჩვენ ზუსტად ვიცით, რომელ მანკს როდის უმკურნალოთ, როგორ უმკურნალოთ, რა ოპერაცია გავაკეთოთ და რა შედეგს მივიღებთ. წინასწარ ვიცით 20-25 წლის შემდეგ ესეთი ბავშვი როგორ იქნება და რა სტატუსი იქნება მის გულის მუშაობა. თუ კი აქვს ბავშვს თანდაყოლილი მანკი და როგორც ხვდებით უკვე ადვილად ხსნის ამ პრობლემას, ჩარევით მედიცინა, შემდეგ მეურვეობას, ასე ვთქვათ, სამედიცინო მეურვეობას იგი საჭიროებს, ვთქვათ 20 წელი თუ 25 რო ახსენეთ, იმის მერე აუცილებლად უნდა მივიდეს რაღაცა ვმაში უნდა იყოს მუდამ მედიცინის წარმომადგენელთან თუ არა? შეკითხვა, აქ კიდევ ერთხელ გამომეულდები, გამომდინარეობს იქიდან თუ რა ტიპის სტანდარტული მანკი აქვს.
ჩვენთვის საზოგადოებისთვის ნუ გულის თანდაყოლილი მანკი არის ერთი ფრაზა რომელიც ყველაფერს მოიცავს აბსოლუტურად ეს თქვენ თქვენთვის არის იმდენად სხვადასხვა ვარიაციები არსებობს რომ ახლა უბრალოდ ვერც კი აგიხსენებს ძალიან მარტივიდან კატასტროფულად რთულ სიტუაციამდე ამ შეკითხვაზე პასუხი პირდაპირ არ მაქვს იმიტომ რომ ძირითადი ჩვენი საბედნიერო ძირითადი ჩვენი ყოველდღიური საქმე არის ის ოპერაციები, რომელსაც მარტივად ერთი ოპერაციით თქვათ მოვარჩენთ გულის ყველა პრობლემას და ეს მთელი ცხოვრების ჯამთეთ. მაგრამ არსებობს მანკები, როგორც გითხარით, როდესაც კი საჭირო არის წელიწადში ერთხელ ჰაკიმთან ვიზიტი, კონტროლი, შეიძლება მომავალში კიდევ რაღაც ჩარევა დაჭირდეს, ან ოპერაცია, ან არაოპერაციული ჩარევა, ესეც ბოლო წლებში ძალიან განვითარდა ოპერაციის გარეშე ჩარევები ჩვენთანაც და მსოფლიოშიც. მაგრამ კონტროლი საჭირო ექნება. გასაგებია. გულის თანდაყოლილი მანკის ნებისმიერი ფორმის შემთხვევაში პირველ საწყის ეტაპზე ჩარევისას ჩარევის დიდი წილი მოდის ქირურგიულ ქმედებაზე. ჯერჯერობით კი. გასაგებია და ამაში ალბათ ეს განვითარებული ტექნოლოგია გვეხმარება? რა თქმა უნდა, კი. ეს არის რაც გიადვილებთ ამ საქმის გაკეთებას. არა, შესაძლებელია ხდეს უბრალოდ რომ გავაკეთოთ ახალშობილში დაბალწონიანში, თქვათ კილო ნახევრიან ბავში გავაკეთოთ ოპერაცია, თქვათ დიდი რთული მასშტაბური ოპერაცია. ეს მარტო მონდომებით ვერ მოხდებოდა და ჩვენი სურვილით, ხო, აქ ჭირდება ძალიან თანამედროვე და ძალიან განვითარებული ტექნოლოგიები. ანუ კითხვა მიმყავს, იგი შეიძლება რაღაც ინფორმაცია კონდეთ კიდევაც მედიცინის წარმომადგენლებს, თუმცა ინსტრუმენტული შესაძლებლობები არ იყო იმისა, რომ ამ ცოდნის რეალიზება მომხდარიყო. ხო, საუკუნეების განმავლობაში უნდოდათ ხოლოს, რომ თქვათ რაიმე ჩარევა გან უბრალოდ ტექნოლოგია არ არსებობდა მაშინის. ეს ძალიან რთული და საპასუხისგებლოა ექიმისთვისაც, იმიტომ რომ აბსოლუტურად მინიატურულია, ხო, ეხა ეს ნუ ეს ძირე ნაწილია, დე. აა, ესე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ყველა დარგს თავის სპეციფიკა აქვს და აი ეს გარედან ჟღერს ძალიან რომანტიულად და რთულად, რომ თქვათ ასეთ პატარა ბავშვს უკეთებ ოპერაციას. ეს ჩვეულებრივ მთელ მსოფლიოში ჩვეულებრივად მიღებული ოპერაციებია და ცნობილი გამოსავალი აქვს. კლინიკა, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ ჩვენ სახმაში გულის პრობლემასთან დაკავშირებული ერთ-ერთი მთავარი ობიექტი იყო 90-იანი წლებიდან, მე მგონი ყოველას ახსოვს და ქენ ახლა ისაუბრეთ მედიცინაში გულის თანდაყოლილი მანკთან სამედიცინო ბრძოლის საშუალებებზე და აი ეს ევოლუცია ალბათ გასაგებია და ლოგიკურია რომ მოწინავე ქვეყნებში ტექნოლოგიებთან ერთად იქ უფრო გაადვილებულია და შემდეგ წარმატებული პრაქტიკა განივრცობა ხოლმე და გაზიარებულია კოლეგებისთვის მაგრამ თქვენთან კლინიკაში თუ გაქვთ ამ ხრივ რაღაცა დაგროვებული თქვენი გამოცდილება და ისტორია ლოკალურად ჩვენთან როგორია ამ თვალსაზრისით? რა თქმა უნდა, 96 წელს გაიხსნა ჯოენის სახელობის სამედიცინო ცენტრი. მანამდე რეალურად საქართველოში კეთდებოდა გულის თანდაყოლილი მანკების ოპერაციები, თუმცა ეს კეთდებოდა ერთ სავანტყოფოში და ვიზიტორი ქირურგების მიერ, ანუ ჩამოდიოდნენ და რაღაც სპეციალურად ამისთვის სხვა. ოღონდაც, ну, რა თქმა უნდა, მაშინ არ იყო ესეთი მზაობა და ესეთი დიდი ცენტრი ამისთვის და მხოლოდ შერჩეულ პაციენტებს უკეთებდნენ შერჩეულ ოპერაციებს, ხო, ანუ იქ სადაც არ არის ამის შესაძლებლობა, ახლა რთულ ოპერაციებს ვერ გააკეთებდნენ. და ჯოენის სახელობის სამედიცინო ცენტრი გაიხსნა 1996 წელს და ეს იყო პირველი დიდი საავადმყოფო, სადაც ერთიანად დაიწყო ამ პრობლემის მოგვარება. თავიდანვე პროფილური იყო, ხო? თავიდანვე ეს გაიხსნა მხოლოდ პატარა ბავშვებისთვის, რომელსაც ჰქონდათ გულის თანდაყოლილი მანკი. ეს თავისით არ გახსნილა, ეს ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად მოხდა. ეს იყო ჯოენ მაკგოუენი, ესეთი ფილანტროპი ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა რომ თავისი სიცოცხლის თქვა ბოლო პერიოდი დაეთმო უსასყიდლოდ დაეთმო ასეთი ბავშვების მკურნალობისთვის. მან შექმნა საქველმოქმედო ორგანიზაცია ამერიკაში. ეს იყო ამერიკელების და ქართველი მთავრობის ერთობლივი პროექტი და მთელი ეს აპარატურა, ეს თანხები წამოვიდა ამერიკიდან და თქვათ შტატებიდან ჩამოიყვანა მან იმ დროისთვის საუკეთესო გუნდი ბავშვთა გულის ქირურგიაში, ეს იყო სტენფორდის ბავშვთა სავანტყოფო. საიდანაც ცოდნა შემდგომ მათი ვიზიტები, ჩვენი ექიმების ვიზიტების მხრივ, ეს ცოდნა ერთიანად დაგროვდა და შემდგომ გაგრძელდა, რა თქმა უნდა, დღემდე მოდის. მაგრამ ჩვენ ვცდილობთ არ გავჩერდეთ, იმიტომ რომ არ გვინდა ჩამორჩეთ მსოფლიოს არავითარ შემთხვევაში.
ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის საჭიროა ხარისხის კონტროლი და სიახლეების დანერგვა. ხო, თავის დროზე ჩემასწავლებლებს ჩამოყავდა შტატებიდან უცხო ადამიანები, ვინც გვიწევდნენ გარე კონტროლს, ანუ რამე უკეთესად ხო არ შეიძლება გავაკეთოთ სადმე პრობლემა ხო არ გვაქვს უცხო პირდაპირ და ამაში რა თქმა უნდა თანხები მიდიოდა ჩვენ ქირაობდით ასეთ ადამიანს და ის გარიდან შემდგომ წასვლის შემდეგ მოგწელდა თქვა რეზიუმეს აუდიტი იყო კი რომ სად შეიძლება თქვა გაუმჯობესება რაღაცებს ახლაც ვცდილობთ არ ჩამოვჩეთ ამას ჩარტ ფული ვართ ორ დიდ პროგრამაში. ერთი არის ბავშვთა ბოსტონის ბავშვთა საავადმყოფოს დიდი პროგრამა, რომელიც ხარისხის კონტროლზე ორიენტირებული. ჩვენ მთელ ჩვენ მონაცემებს უგზავნით მათ და შემდგომ წლის ბოლოს თქვათ ვიღებთ ვერდიქტს, სადმე პრობლემა ხო არა გვაქვს და ასევე ჩართულები ვართ ევროპის გულის თანდაყოლილი მანკების საერთო მონაცემთა ბაზაში, საიდანაც ასევე შეგვიძლია ჩვენი პრობლემა თუ რამე არის, ამოვიღოთ, შევხედოთ და ვიფიქროთ მის გაუმჯობესებას. ეს ის დარგია, ნუ ხვდებით ალბათ, სადაც ოდნავაც რომ ჩამორჩე განვითარებას და მსოფლიოს, ხო, მერე ძალიან დიდი დრო დაგჭირდება, რომ წამოეწიო რაღაცა უკეთ გააკეთო. ამ არჩემორჩენაში ალბათ ძირითადად იგულისხმება მოპოვებული ახალი წარმატებული პრაქტიკის, ახალი უნარების შესახებ ინფორმაციის, რაც შეიძლება სწრაფად მიიღება, ათვისება და რეალიზება, ხო? რა თქმა უნდა. ჩვენს პირობებში მაქსიმალურად დანერგვა, სიახლეების დანერგვა და გასაგები რომ იყოს მსმენელისთვის, რა თქმა უნდა, ფეხთა ფეხ მიყოლა თანამედროვე მედიცინის. გასაგები. მაგრამ თენგიზ, დღეს ინ რაოდენობით კლინიკაა, ძალიან ბევრი პატარა დიდი საშუალო პროფილური ასეთი ისეთი. კი, ბატონო. და არ ვიცი, უბრალოდ არ ვარ ჩახედული, შეიძლება სამშობიერო სახლებიც და ასე შემდეგ და თუ გულის თანდაყოლილი მანკი აქვთ სხვა კლინიკებშიც მუშაობენ ამ მიმართულებით, თუ რადგან თქვენ პროფილური ხართ, თქვენთან განსაკუთრებული კომფორტის ზონა ამ თვალსაზრისით, თუნდაც მედიცინის სფერო წარმომადგენლებისთვის, რომ წარმატებული ოპერაცია ჩაატარონ. ახლა მე ვერ ამაზე პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ რომ ჩემი პასუხი მიკელძოებული იქნება, რა თქმა უნდა. საქართველოში კიდევ გაიხსნა ბოლო პერიოდში ორი კლინიკა, სადაც კეთდება იგივე ოპერაციები. წარმატებაზე მე ახლა ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ სხვა უნდა შეაფასოს და არა ჩვენ. თუმცა ჩვენი კრედო ის არის, რომ ჩვენ 24/7-ზე ვმუშაობთ, თქვათ, მხოლოდ ამ პრობლემას. ძირითადად ჩვენი სამუშაო სფერო არის გულის თანდაყოლილი მანკები. ეს არ არის განყოფილება სხვა დიდ საავადმყოფოში. ეს არის გულის თანდაყოლილი მანკების კლინიკა, სადაც ასევე შეიძლება რაღაც სხვა ანალიზის თუ რაღაც გაკეთდეს. გასაგები, მაგრამ აი ეს ძირითადი ორიენტაცია ალბათ და საორიენტაციო თავიდანვე ესე იყო. ხელშეწყობა ალბათ ერთგვარი წინაპირობა უნდა იყოს, რომ კომფორტულად შეუძლია ექიმსაც მუშაობა და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ეს 25 წელიწადია და მეტია უკვე, რომ ანუ აქ შემოსული ბავშვი და მისმა მშობელმა თავი კომფორტულად იგრძნოს და არაფერზე არ დაჭირდეს თქვათ სხვაგან რაიმეს გაგზავნა ან სხვაგან წასვლა ან სხვა რაიმე დამატებით კვლევის სხვაგან გაკეთება. ერთ გარემოში უნდა იყოს ეს ბავშვი და აქვე უნდა მოხდეს მაქსიმალურად ხარისხიანად მისი პრობლემის მოგვარება. ესეც საინტერესოა, ჩვენთან რეგიონიდან ჩამოდიან ხოლმე სამედიცინო მომსახურებისთვის, იმიტომ რომ სხვაგან ისეთი მაღალი დონე რაღაც მიმართულებებში არ არის. თქვენ პროფილურ მიმართულებაზეც ასე ხომ არ არის, რეგიონშიც ხომ არ გამოირჩევით, ასე ვთქვათ, ანუ მოთხოვნა არის ასეთი? მოთხოვნა არის, თუმცა ეს უკვე სამედიცინო სფეროს არ შეეხება, ეს რაღაც პოლიტიკური და ფინანსური საკითხებია. მე ამაზე პასუხს ვერ გაგცემ, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენთან ხშირად ჩამოდიან ხოლმე პაციენტები რეგიონიდან. კი, ხო, ანუ არა მხოლოდ ლოკალურად არის თქვენი შესაძლებლობა გავრცელებული. და ჩვენი დიალოგის ბოლოსკენ ჩვენ მოვისმინეთ და გავიგეთ, რომ ის, რაც თუნდაც 20 წლის წინ რაღაც დრამატული იყო მართლა ფრაზა, ხო, გულის თანდაყოლილი მანკი, მორჩა პერსპექტივა არის ძალიან ცუდი და ფიზიკურად ვერ დაიჭირდება და ასე შემდეგ. ამბობთ, რომ ძალიან რთული შემთხვევის დროს უბრალოდ ეუბნებით, რომ ჩარევის შემდეგ ეუბნებით, რომ პროფესიული არ უნდა გახდეს ფიზიკური დატვირთვა, თორე სამყარო დონეზე პრობლემა არ არის. ეს არის
საოცარი შედეგი ასე ვთქვათ რა. ეს პროგრესი, რომელმაც ასე თვალსა ხელშუა გაიარა და კლინიკა, რომელზეც ვისაუბრეთ, მისი ჩამოყალიბებისა და ამ მიმართულებით ევოლუციაც ალბათ რაღაც კუთხით ერთმანეთს ემთხვევა. თქვენ ისაუბრეთ, რომ მნიშვნელოვანია ახალი ინფორმაციის სწრაფ რეჟიმში თქვენთან მიღება, ათვისება და თქვენი გამოცდილებით, თქვენი მუშაობით, როგორც ხდები ამ საინფორმაციო მასალას კოლეგებსაც უგზავნი და ანალიტიკური დამუშავებაც ალბათ ხდება, ხო, გასვლა გამოსვლა თანამედროვე გახსნილობა სამედიცინო ფარგლებში, სწორედ ეს ალბათ განსაკუთრებული მონაპოვარია ამ დარგის და ზოგადად მედიცინის. ის რაც პანდემიის დროს ჩვენ ონლაინ კონსულტაციის სახით გავიგეთ, ეს ბევრად უფრო ადრე ადაპტირებული მეთოდი იყო კონსილიუმის სახელით ცნობილი რაღაც ფორმატით, რაც სამედიცინო სფეროში მუდამ იყო. მოკლედ კითხვა მიმყავს საით, თქვენი შეხედულებით, თქვენი შეფასებით, აი რამდენად სუპერ თანამედროვე რეალობის შესაბამისია თუნდაც გულის თანდაყოლილი მანკის მანკთან ბრძოლის თვალსაზრისით ჩვენი ქართული მედიცინა, თქვენი კლინიკა და აი ამ პერსპექტივაში რამდენად შეგვიძლია ის, რომ გავაყარო ჩვენი როლი, ისე რომ ჩვენც ჩვენი, ასე ვთქვათ, გამოცდილებით ერთგვარი დოვლათი შევიტანოთ თანამედროვე მედიცინის განვითარებაში. კითხვა გასაგებია, ნებისმიერი პასუხი რაღაც რეკლამასავით გამომივა, თუმცა ძალიან თამამად ვიტყვი, იმიტომ რომ მართალი ვარო, დღესდღეობით ბავშვთა და ასევე მოზრდილთა გულის ქირურგია საქართველოში ბწყინვალეთა განვითარებული. გავმეორდები მოზრდილთა გულის ქირურგიაც არამარტო ჩვენს ცენტრში. და ფაქტიურად ვიტყვი, რომ აქ იგივე დონით შეგიძლიათ გულის მხრივ პრობლემა მოიგვაროთ, რაც ნებისმიერ ევროპის თუ ამერიკის ნებისმიერ საავადმყოფოში. ეს თავისით არ მოსულა ოღონდაც. ეს ძალიან დიდი ადამიანების დამსახურება, პიონერების ქართული გულის ქირურგიისა, რომლებმაც ძალიან ბევრი იშრომეს, იწვალეს, რომ ამ დონეებისთვის მიეღციათ. და მათ ჰქონდათ შემასწავლებლებს და ამ ადამიანებს ჰქონდათ ის ფუფუნება, რომ მსოფლიოში საუკეთესო სპეციალისტები ყოლოდათ, მასწავლებლებად აქ ჩამოეყვანათ, მათთან წასულიყვნენ და ასე ესწავლათ ეს დარგი. ამიტომ თქვენ შეკითხვაზე პასუხი არის ის, რომ სრული პასუხისგებლობით გეუბნებით, რომ ბავშვთა გულის ქირურგია და მოზრდილთა გულის ქირურგია საქართველოში ისევე კარგად არის განვითარებული, როგორც ნებისმიერ მსოფლიოს სხვა წერტილში. მეცაც გეტყვით, ბევრად უკეთ, ვიდრე ნახევარი მსოფლიოს შეუძლია. საინტერესო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. სტუმრობისთვის, დიალოგისთვის, მადლობა, რომ აგვიხსენით და განგვიმარტეთ. ცოტა დაგაიმედეთ. დაგვაიმედეთ, დიახ. არა, მართლაც საინტერესო არის, ახლა გისმენთ და ვფიქრობ, რომ რამდენად სწრაფად შეიძლება ადამიანისთვის 20 წელიწადში რადიკალურად შეიცვალოს რეალობა, ის რაც 20 წლის წინ რაღაც დასასრულთან იყო ასოცირებული, დღეს საერთოდაც არ არის ასე და განვითარების დონიდან გამომდინარე დასასრულის ნაცვლად განვითარების კარის გახსნის მექანიზმები გაგვაჩნია. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და წარმატებულ საქმიანობას გისურვებთ თქვენ და თქვენს კოლეგებს. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ჩვენ გულის თანდაყოლილ მანკზე გვესაუბრებოდა და ჩვენი სტუმარი ჯოენის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის გულის თანდაყოლილი მანკების და ბავშვთა გულის პათოლოგიების ქირურგიული სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი თენგიზ შირიაევი, რომელიც ბავშვთა კარდიოქირურგია. თუ ვინმეს დაგაინტერესებს თემა, გეტყვით, რომ ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიო იმედის Facebook გვერდზე. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მადლობა. წარმატებულ დღეს გისურვებთ. ახლა თბილისის დროით გახლავთ 11:19, წინგელოდება სპორტის სიახლეების მორიგ გამოშვება, ხოლო საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე კვლავ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.